დიდი მადლობა მომძანებისთვის. უდიდეს პატივს იმას გამოვხატავ თითოეული ქვეყნის მიმართ და თუ სურვილი გექნებათ თანამშრომლობის სურვილიც მაქვს. ჩვენ ვაგრძელებთ პროექტს სკოლა დესპანი მუზეუმში. აი ამ ფარგლებში და დღეს წარმოვიდგენთ ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეების ნატა და ლარა ბალანჩივაძეების შემოქმედებას. პროექტი სკოლა დესპანი მუზეუმში ქუთაისის სახელმწიფო ისტორიული მუზეუმისა და კულტურულ სახელოვნებო საგანმანათლებლო დაწესებულებათა გაერთიანების განათლების განყოფილებასთან ერთად მიმდინარეობს. აქ არიან განათლების განყოფილების თანამშრომლები წარმოდგენილი და მადლობა მათ. ნატას ნამუშევრები აქ არის. პირველი ნაწილი იქნება ნატას შემოქმედება, ნახატები და მეორე ნაწილი კლასიკური მუსიკის კონცერტი, რომელსაც წარმოადგენს ლანა ბალანჩივაძე, რომელიც სწავლობს რენტონ ბალანჩივაძის სახელობის ცენტრალურ სამუსიკო სასწავლებელში, სასწავლებლის დირექტორი ქალბატონი მარანა კიკაბიძე, ლანას პედაგოგები ქალბატონი მარინა კული, ქალბატონი მარინა კო და ქალბატონი ქეთევა. რა თქმა უნდა, ქალბატონი მარინა კიკაბიძის მოადგილე სასწავლო დარგში ქალბატონი მარინა გუბელაძე და მადლობა მათ, აი ასეთი წარმატებული მოსწავლის აღმოჩენისათვის, წარმოჩენისათვის და წახალისებისათვის. ეხლა რაც შეეხება ნატას შემოქმედებას გაგაცნობ, შემოქმედებას არ აქვს სწორედ მოკლედ მის ბიოგრაფიას. ის მეათეკლასელია ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის პირველ საჯარო სკოლაში. ნატამ საუბარი დაიწყო მოგვიანებით. ასე ვიცი ნატა რამეზე არ დამეპრასტე. ნატას ძალიან კარგად ვიცნობ და ამიტომ ვაფრთხილებ. ის პატარაობიდან თავის სურვილებს, მოთხოვნებს თუ ასე შეიძლება უწოდოთ, აი ნახატებით გამოხატავდა და მისთვის ხატვა ყველაფერი იყო და დღესაც ასეა. მე მინდა შევეხო იმას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანის დანახვა. ასეთი ადამიანები ბევრი არ არიან და კარგია ყავდეს ისეთი ადამიანი, რომელიც სწორად დაინახავს მის პიროვნებას, შეაფასებს, გაამხნევებს და დაეხმარება მას მომავლის განვითარებაში. ასეთი იყო მაპატიოს ბატონი ლევანი, პირველი მასწავლებლის ვიტყვი, რომ იყო ალექსანდრე ზაქარაშვილი, რომელიც მოგწერა, რომ 24 საჯარო სკოლაშიც მუშაობს და თბილისში იყო ახლა ტრენინგზე. მეორე პედაგოგი იყო მაიკო კაშია, რომელიც გერმანიაშია და აქ არის მისი ახალგაზრდა პედაგოგი მხატვარი ბატონი ლევან გოგიტაძე, რომელსაც მოგვიანებით და მისი მეუღლე ორივე მხატვრები და სასიამოვნოა თქვენი გაცნობა და ჩვენ თავგეგმავთ ალბათ მომავალ შეხვედრებს და შემდეგ მოგვიანებით მოგახსენებთ მის შესახებ. ასე იყო თავიდან ალექსანდრე აუმჯობესებდა მის ტექნიკას, სტილს, სწავლობდა ტონს, ასწავლიდა ტონს და სხვადასხვა დეტალებს. არ ვიცი ახლა სამხატვრო ენა, მე მგონი არ გამიჯავდები თუ რაიმე შემიშლება. მეორე მასწავლებელი მაიკო კაშია დამოუკიდებლობა მიაჩვია ნატას, თუმცა ნატა დამოუკიდებელია და ახლა ძალიან დამოუკიდებელი არის და თვითონ რასაც იტყვის იმას ხატავს და აკეთებს და ეხლა ყური მოვკარი გუში აქ ვიყავით და ერთ დღეღამეში რომელი ნახატი გააკეთა, ერთი ნახატი შეასრულა ერთ ღამეში, რადგან 20 უნდა ყოფილიყო აქ წარმოდგენილი და რომელიღაცა მე-20 არ მოეწონა, თუმცა ბევრი ნახატები აქვს და ერთ დღეში გააკეთა. გარდა ამისა, ყურადსაღებია ნატას კალიგრაფიული ნიჭი.
მას სრულიად პატარა მონაწილეობა მიიღო ქუთაისის საქალაქო კალიგრაფიის კონკურსში. რადგან ის არასრულწლოვანი იყო და კრიტერიუმებს არ ექვემდებარებოდა ასაკი, ამის გამო კომისიამ გადაწყვიტა მერის კომისიამ დამტკიცებული ხარისხობა ეს კომისია და გადაწყვიტა რომ ეს ნაშრომი გადაიგზავნა კორნელი კეკელიძის საქართველოს კალიგრაფთა ინსტიტუტში გადაიგზავნა 12 ნაშრომი, მათ შორის იყო ეს გამარჯვებულები, ჩვენთან რომ იყვნენ გამარჯვებულები საქალაქოში და ის ნატას ნაშრომი და ნატას ნაშრომი ისე მოეწონათ, რომ აი იქედან როგორც არასრულწლოვანი იყო მაშინ გადაეცა გამარჯვებულს ნომინაციაში ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის რჩეული და პატარა კალიგრაფის წოდება მიენიჭა მას. ჩვენი ერთობლივი პროექტი ქალბატონო ნაკთხომ სკოლა დესპანი მუზეუმში აი ამ ფარგლებში ჩატარდა კონკურსი პორტრეტი, რის შესახებაც ქალბატონი ნონა მესაუბრება და საერთოდ მესაუბრება აი ჩვენი ურთიერთობის და ჩვენი თანამშრომლობის შესახებ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისათვის, თავს დიდხანს არ შეგაწყენთ. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მინდა გითხრათ, რომ ძალიან ხშირად ვიმეორებ, როდესაც მსგავსი ღონისძიებებია, ალბათ იშვიათია ქალაქი, მით უმეტეს რეგიონში, რომელიც ესე შერწყმულად თანამშრომლობდეს ერთმანეთთან და მით უმეტეს მუზეუმი, რომელიც თითქოს გონიათ, რომ მხოლოდ გამოფენებით არის მნიშვნელოვანი და მხოლოდ საგამოფენო სივრცე არის მუზეუმისთვის მთავარი. ჩვენმა მუზეუმმა უკვე წლებია ეს დაარღვია ეს სტიგმა, ესე ვთქვათ, და ჩვენი მუზეუმი თანამშრომლობს უკვე წლებია კულტურულ სახელოვნებო დაწესებულებასთან, ადგილობრივ ხელისუფლებასთან, რაც ყველაზე მეტად მეამაყება მუსიკალურ სასწავლებლებთან და ეს მხოლოდ არ არის არც ერთი ჩვენი ურთიერთთანამშრომლობა მხოლოდ ფურცელზე არ არის დამეთანხმება ქალბატონი მანანა. როდესაც მუზეუმს ჭირდება გვერდით დგომა, ყოველთვის მუსიკალური სასწავლებლები ჩვენს გვერდით არიან. სწორედ აქედან გამომდინარე დავგეგმეთ საგანმანათლებლო პროგრამები და თითქმის 50-ზე მეტი საგანმანათლებლო პროგრამაა ჩვენს მუზეუმში დაგეგმილი და მინდა გითხრათ, რომ ყველა მათ შორის არის უფასო. აი არც ერთი თეთრი აი ამ საგანმანათლებლო პროგრამებიდან მუზეუმში არ შემოდის როგორც პრეისკურანტის სახით. ამიტომ კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩვენ სახელოვნებო კულტურულ სახელოვნებო დაწესებულებას ქალბატონო მანანა უღრმესი მადლობა და რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა ყველა სკოლას, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო სამომე, ქალბატონო სოფო მობრძანებისათვის და იმ ჩართულობისათვის, რასაც ყოველთვის ანხორციელებთ. მუზეუმს აქვს გადაწყვეტილი, რომ აი წლის ბოლოს უკვე ყველაზე ხშირი სტუმარი მუზეუმის და ჩართული საგანმანათლებლო პროგრამებში, მათ შორის სამუსიკო სასწავლებლები, ძალიან ესეთი მიზერული საჩუქარი გააკეთოს თითეული პედაგოგისათვის, თითეული სკოლისათვის და რა თქმა უნდა არაფერს აღარ ვამბობ იმ უნიკალურ მოსწავლეებზე, რომელიც ჩვენმა ქალაქმა წლების განმავლობაში უკვე გაიცნო. აი ასეთია დღევანდელი დღე. რა თქმა უნდა მუზეუმმა იმ წუთშივე დაიტაცა, როდესაც აი ამ პატარა გოგონას საოცარი ნამუშევრები იხილა, როდესაც გამოფენა გავაკეთეთ პორტრეტები და პირველად სამუზეუმო სივრცეში ხელოვნების განყოფილებაში დაცული უნიკალური პორტრეტები, რომლის გამოფენაც წინ ჰქონდა და 28 თებერვალს გავაკეთეთ ეს გამოფენა, შემდეგ უკვე ხელოვნების განყოფილების კურატორის იდეა იყო, რომელიც საგანმანათლებლო პროგრამებს აქტიურად ახორციელებს, მათ შორის პატარა გიდი, სწორედ მისი იდეა იყო, რომ ხელოვნების განყოფილებაში დაცული უნიკალური პორტრეტებიდან მოდით გრაფიკული პორტრეტის ასლი გავაკეთოთ. რა თქმა უნდა წარმოუდგენელი იყო, როდესაც ვნახეთ აი ეს პატარა გოგონა და აი რა შეიძლებოდა გაგვეკეთებინა. მით უმეტეს შემდეგ გავიკეთ, რომ დაუკრავს არაჩვეულებრივად და როგორ შეიძლება იშხნელების ქალაქში ეს გამოფენა არ გაგვეკეთებინა და არ მიგეწმა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ორთავეს ეს ძალიან დიდხანს გაყვება მოგონებად, იმიტომ რომ იქ სადაც ეხლა ჩვენ ავართ
თვითონმა თქვენთაგანმა იცით, რომ ეს არის ის შენობა, რომელიც დასავლეთ საქართველოში ყველაზე დიდი და ერთ-ერთი მძლავრი კულტურულ-საგანმანათლებლო ცენტრია, სადაც 240,000-ზე მეტი უნიკალური საგანძურია და უკვე მუზეუმმა კარები გაუღო ამ იმ თაობას, ვინც არის ჩვენი ხვალინდელი მომავალი და ზუსტად მუზეუმის არქივში დღეს კიდევ ერთხელ ჩაიწერება, რომ არიან ესეთი პატარა ტყუპიდები, არაჩვეულებრივი მოსწავლეები და მათი შემოქმედების ჩვენება მოხდება დღეს. მე მინდა თითოეულ თქვენთაგანს ვისურვოთ, შვილო, წინსვლა, წარმატებები და გახსოვდეთ, რომ მუზეუმის კარები ყოველთვის ღიად იქნება თქვენთვის და თქვენ წარმატებას პირველი ქუთაისის სახელმწიფო ისტორიული მუზეუმი უმასპინძლებს. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა. და სწორედ ეს ტყუპიდები სწავლობენ აკაკი წერეთლის სახელობის ქუთაისის ნომერ 1 საჯარო სკოლაში და ქალბატონი სალომე ყოველთვის ჩვენს გვერდით არის. ქალბატონი სალომესთან 2015 წლიდან ეს საქალაქო კალიგრაფიის კონკურსი აი აქ ტარდება, ჩართულია მთელი სკოლა, მისი მოადგილეები ეს ლამაზი ქალბატონები ყოველთვის არიან აი ჩვენს გვერდით. ქალბატონ სალომეს ეკუთვნის სიტყვა, რა თქმა უნდა, მთავარი სიტყვა, რადგან აქედან მოდიან ეს ბავშვები და მერე მიდიან სამუსიკო სკოლებში. ხო, ქალბატონ სალომე. მოგესალმებით პირველში ჩემ უნიჭიერეს ტყუპებს, გამსწრეს საზოგადოებას, ქალბატონებს, უღრმესი მადლობა, რომ მოგვეცით შესაძლებლობა, რომ ასეთი ნიჭიერი შემოქმედი ახალგაზრდების დღესასწაული მოგეწყოთ დღეს აქ. მე რა მინდა რომ გითხრათ, მაქვს პატივი ორივეს ვასწავლიდე და ვიყო მათი არა მარტო სკოლის დირექტორი, არამედ ქიმიის მასწავლებლიც და საკმაოდ ისეთ საგანს ვასწავლი ქიმიას, ტექნიკური მეცნიერებას, ემის საგანს მიეკუთვნება და სუფუსებენ, მოწესრიგებულები არიან, ნატაისო ჩანახატებს აკეთებს, როცა მეცადინეობ ხოლმე, მაგრამ ასეთი აღქმა აქვს იმას საგნის, რომელსაც ჩვენ ვასწავლით და მინდა აღვნიშნო, რომ არა მარტო ნიჭიერები არიან ამ კუთხით, ხატავენ და ლარა არაჩვეულებრივად უკრავს, არამედ არაჩვეულებრივი მოსწავლეებიც არიან და მინდა ქალბატონ ხათუნას, მათ დედიკოს დიდი მადლობა ასეთი კარგი შვილების აღზრდისთვის. ნამდვილად და დღევანდელი დღე რო შედგა და რო ეს არაჩვეულებრივი გამოფენა მოხდა ამ ბავშვების, ამ ნიჭიერი შემოქმედი ბავშვების და მე მოусმეთ ჩვენ ლარას შემოქმედებასაც, როგორი ტექნიკით ხასიათდება ეს ნამდვილად იმ ხალხის დამსახურებაა, რომელიც გვერდით უდგას. ბატონო ვაჟა, ქალბატონო მაყვალა, დიდი მადლობა. ქალბატონო მანანა, დიდი მადლობა, რომ შესაძლებლობა მიეცით ჩვენთან არის, რომ დღეს ისინი აქ წარმოჩნდნენ. მინდა ვუსურვო მათ დიდი და ბედნიერი მომავალი, არაერთი საუკეთესო მწერალი დაგეპყროთ და თქვენი შემოქმედებით ყოველთვის გვიამოყოს. თქვენი სკოლა ყოველთვის თქვენ გვერდითაა და მორიგი გამოფენა და მორიგი დღესასწაული ამათი ჩვენ სკოლაშიც შეიძლება რომ ჩავმოყოთ. ლარასათვის მეტო ბარჩევაძის სახელობის ცედაობის სამუსიკო სასწავლებელი არის ადგილი, სადაც პოულობს სითბოს, მხარდაჭერას და თავდაჯერებულობას. ქალბატონი მანანა კიკაბიძე არაჩვეულებრივი ხელმძღვანელი არის და ლარა მას მენამაბარა მადლობას უხდის მხარდაჭერისათვის, რწმენისთვის და პატივისცემისათვის. ეს პატივისცემას იმიტომ ამბობ, რომ აი პატივისცემით ეპყრობა აი მოსწავლეებს და მათ ნიჭს და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ბავშვებისთვის. პედაგოგი ქალბატონი მარინა გურული, რომელიც ჩული მუსიკიდან თანდათანობით ეს ჩვენი ლარა მას დაეხმარა ლარას და ის მუსიკა ხმამაღლა აჟღერებინა, გავიგეთ, აი ხმამაღლა რომ აეჟღერებინა და ეს ყველაფერი დაუღალავი შრომით და სისტემატიური მუშაობით მოხდა. ასევე ქეთი მამუკელაშვილი ქალბატონი, მისი პედაგოგი, რომელიც სიღრმისეულად მუშაობს ყოველთვის თეორიული საგნის პედაგოგი არის ბავშვებთან, მაგრამ ამის გარდა, სწავლების გარდა არის მათი მხარდამჭერი, გვერდით მდგომი და ამას დღესაც აქცევს.
და ბოლოს მარინა გუბელაძე. ქაბატონი მარინა ის ადამიანია, არ ვიცი რა, ქაბატონი მარინას რომ მარცხნია გაყვეთილებს რა. ქაბატონი მარინა თუ თავისუფალია, ყველა წერტილი, ყველა ბავშვი, ისინი დაბადების წელიწადის ზეპირად და ყველანაირად გამართულად მუშაობს. და ბოლოს სამუსიკო სკოლა ის ადგილია, სადაც ხდება ნიჭიერების აღმოჩენა, წარმოჩენა და ასე შემდეგ სამწერლები. ჩვენი ქალაქი ყოველთვის გამოირჩეოდა ესეთი ხელოვნების, როგორც ხელოვნების სამჭედლო. და ეს რისი დამსახურებაა? ყავს უნიჭიერესი პედაგოგები, აი ნამდვილად უნიჭიერესი პედაგოგები ყავს. ყველა ეფერება სკოლის ხელმძღვანელობა, ყველა აი ეს ასაკის და როგორ თქვა, აი ხვაწლოსი და პედაგოგებს ყველა ეფერება, რომ დიდხანს ყავდეს ისინი. აი სწორედ მათი ხვაწლი არის, რომ აი ჩვენი ქალაქიდან, ქუთაისიდან არის უამრავი წარმატებული ადამიანი. მადლობა მათ. ახლა მე ქალბატონ ლიას თქო პირველ რიგში რომ ესა თქვა სიტყვა, შემდეგ ბატონ ლევანსაც თუ არ შევაწუხებთ. მოგესალმებით ნაცნობებო და უცნობებო. ასეთ ამბავში არასოდეს არ გამოსულვარ, იმიტომ რომ დღეს მე აქ მომხვალები სიტყვა ვთქვა, როგორც ამჯერ გოგონების დედის მეგობარი. მაგრამ უნდა გითხრათ თავიდანვე, რომ სულაც არ არის ეს თავარი ფაქტორი საინისოდ, რომ მე რაღაც არა ობიექტურად ვთქვა. ანუ კიდევ დავაკონკრეტებ, ჩემი მეგობრისადმი სიყვარული, რა თქმა უნდა, არ გადაწონის ჩემ ობიექტურ აზრს და ნამდვილად ბედნიერი ვარ, როგორც ხელოვნების მოყვარული, რომ მე დღეს მიწევს აქ გამოვიდე და რამდენიმე სიტყვა ვთქვა გოგონებზე, რომლებიც მინდა რომ მათი ცხოვრება იყოს პერსპექტივით, იმედით სავსე და თავიანთი ნიჭი ბოლომდე დახარჯონ იმ სამსახურში, რაც მათ აირჩიეს. საერთოდ უნდა გითხრათ, რომ აქ ახლა ძირითადად აბავი იქნება ისეთი, რომ ან მშობელი არ იყოს, ან შვილიშვილიც კი არ ყავდეს და ყველა მიცის, რომ რა რთულ დროს ვიწევ ჩვენ დღეს ცხოვრება. ორი რამ, უბრალოდ სამი დიდად შეიძლება დღეს მშობელმა შვილი ამგვარულ დროს გამოსდაცოს, ეს გახლავთ ხელოვნება, ეს გახლავთ სპორტი და ეს არის ეკლესია და უნდა გითხრათ, რომ არც ის მეჩვენება შემთხვევითობად, როცა თუნდაც სპორტში ჩვენაირი ქვეყნის შვილები ასეთ წარმატებებს აღწევენ და მე ნამდვილად უცბელად მჯერა, რომ ესეც რაღაცის ნიშანია და ძალიან კარგი ნიშანი. თვითონ ხელოვნებას რაც შეეხება, მე ლიტერატორი ვარ და იმ აზრის ხუმრობით, რა თქვა, აზრის მემხრობი, ასე ვთქვათ, რომ ლიტერატურა კი არ შეიქმნა ცხოვრების ასახვისთვის, არამედ პირიქით ცხოვრება შეიქმნა ლიტერატურის ასახვისთვის. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ნამდვილად გადაუჭარბებლად შემიძლია თქვა, რომ მხოლოდ ლიტერატურა არ ყოფნის ადამიანის სულს საინისოდ, რომ ცხოვრების პრობლემებით გადაღლილმა უაზის თავი შეაფაროს და მე პირადად ისე მიყვარს, მხატვრობა ერთ წოთხას ვერ ვარდებ. თან იმ თაობიდან ვარ, ხაზვაში რომ გამოსდაფხონდა და ეს იყო კოშმარი ჩემნაირებისთვის, მაგრამ ახლა რომ მახსენდება თითქმის ყველა ოცნება ავისრულებ, ასე მგონია, რაც დიდი სამხატვრო არ ვიცი, მას მუზეუმსაც კი ვერ ვუწოდებ. ეს იქნება ერმიტაჟი, ეს იქნება უფიცა, ლუვრი, თითქმის ბედმა და ღმერთმა ყველაფერი მანახა და აი რაღაცა რომ შეჭირვების მომენტი რომ მაქვს, თქვენ წარმოიდგინეთ ლიტერატურაზე უფრო მეტად ის მახსენდებიან ის გენიოსები და მათი ნაშრომები, რომელთა ნახვა მე როგორც ვაში წვეთი ისე მოვასწარი, მაგრამ ეს არის უდიდესი სიმშვიდე, ჰუმანიზმი, ადამიანობა, რასაც ყველაფერი ეს ასხივებს და აბა რა გასაკვირია, ხო ვიხარობთ ჩვენ ამ ორი გოგონას პირველი ნაბიჯები იმაში, რაც ნამდვილად მათი სულის გადარჩენის სერიოზული განაცხადი გახლავთ.
უნდა გითხრათ, რომ ცოტა სხვანაირი გოგონები არიან და აბა როგორ შეიძლება ცოტა სხვანაირი ადამიანი არ იყოს ის, რასაც ხელოვანი ქვია. ასეთი გოგონები ცოტა შეიძლება პრობლემის თვალსაზრისითაც, იმ პრობლემის, როცა ადამიანი თქვად ორდინალური არ არის, რა თქმა უნდა, თავისთავად გულისხმობს. მათი რაკურსი სამყაროს აღქმისა, ადამიანების შეცნობისა, სულ სხვა რამ არის და ახლა სალომე ქიმია რომ ახსენა, ისე რაღა დაგიმალოთ, მე ფიზიკა მათემატიკის სკოლიდან ვარ და ასე ვამშვიდებ ხოლმე მოსწავლეებს, ზოგი ახლა განსაკუთრებით ცემლებით, მასწავლებლო ბარიერები და მასწავლებელი გამოცდა და სრულიად გულწრფელად ვეუბნები. განსაკუთრებით გოგონებს, რომ რაიმე ეს იყოს თქვენი საჯავრებელის ბოლო. მით უმეტეს გოგონებისთვის სულაც არ ვაკნინებ ამით ქალის როლს. თავარია თქვენ აი ის დაამუღამოთ, აი რაც აქ არის. ჩვენ წელიწადჯერჯერ ვაკეთებთ გამოფენას სკოლაში და რა კარგია ეს საერთოდ მით უმეტეს ჩვენი ტიპის სკოლისთვის, რომ ვიღაცები ხატავენ, ვიღაცები უკრავენ და ეს არის სიმდიდრე და ნამდვილად სხვისი შვილებიც რომ იყვნენ, ასეთვე მადლიერებით და მოწონებით სავსე ვიქნებოდი და ახლა მეგობრის შვილების მიმართ განსაკუთრებული გრძნობა მქონდეს, რა თქმა უნდა ეს გასაკვირი არ არის. ვერაფრით ვერ დავასრულებ ჩემ საქმეს, რომ მადლობა არ გითხრა ქალბატონ ნონეს. არ ვიცი საქმის და ნონე. იმიტომ რომ მართლა, მაგრამ მე პირიქით ახლა აგენ მეგობარმა მითხრა რა არის უნდა დამთავრდეს ეს ისაო. ანუ არაფერი არ იღებთ. მე ჩვენაც სამეცნიერო კონფერენციაზე ჩავატარეთ და ჩვენი მოსწავლეები რაღაცა სხვანაირები იყვნენ ამ სივრცეში. სკოლაში კი გავაკეთებდით თქვათ იმას, მაგრამ ხო და მაშინაც ვთქვი რომ ბილეთებს ვიყიდით და ის ორი კაპიკი რაღაც რა თქმა უნდა მუზეუმს რომ პრობლემები აქვს და ფინანსებით შედება ჩვენ რაც შევწყვეტებით, მაგრამ ანუ ამით მინდა გითხრათ რომ თქვენ ძალიან კარგი საქმე დაიწყეთ, ძალიან. რაღაცა სიმბოლური კი არის, რომ აგერ ამ წმინდა ბოდიშვილი ზურგით გავარ, მაგრამ ამ სიწმინდეების ფონზე ესენი თუ არ იქნენ და ახალი თაობის წარმომადგენლები არ იქნენ, მაშინ ყველაფერი სამუზეუმო ექსპონატად დარჩება და ღმერთმა ამას ნუ მოგვასწროს, ხო? მადლობა თქვენ. მადლობა ყველა მასწავლებელს დაწყებული პირველი სკოლის დირექტორი და თუ ვინმე აქ კიდევ მისი მასწავლებელი ქალბატონი მანანა ძალიან დიდ საქმეს აკეთებს თქვენი სასწავლებელი. მე ვცდილობ ყველა ჩვენი მოსწავლე რომელიც თქვენთან სწავლობს, ყველას კონცერტზე მოვიდე, იმიტომ რომ ისინი რომ მუსიკას უკრავენ, იმათთვის კიდე ეს უფრო სხვა სიკეთეა, სხვა რაღაც არის. ბატონ ლევანს ხო? ისე მასწავლებელს და ყველას ვისაც არ ვიცნობ, მაგრამ წვლილი აქვს ამ კარგი გოგონების საქმეში და რა თქმა უნდა ჩვენ მათ უსწრებთ. ძალიან დიდი ტვირთი აქვს მათთან, ძალიან დიდი ტვირთი. დღეს ამ კონკურენცია როგორია მხატვრობაში, მუსიკაში, მაგრამ ასე შორსაც ნუწავთ. თავარი საქმე მათი სულის გადარჩენისა და გაკეთილშობილებისა უკვე არის გზაში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს გზა მას ტაძრამდე მიიყვანთ და ჩვენც რა თქმა უნდა გავყვებით ვერ ნენდენა მათ ნაპარას. მადლობა და მადლობა. ილოცავთ ამ დღეს ბატონებო, ქალბატონებო, მოზარდებო. კარგ ბუნებაზე დამამენა და მადლობა ნატას. და მე უბრალოდ მინდა ეს ჩემი სუბიექტური აზრია, რომ მეტი ბავშვები ყოფილიყო ახალგაზრდობა ეს უფრო კარგი იქნებოდა ჩემი აზრით და მეტი მოტივაცია იქნებოდა ბავშვებს. ეს არის ჩემი სუბიექტური აზრია. რაც შეეხება ნატას, რომ დავახასიათოთ, ნატა არის უდაოდ ნიჭიერი ბავშვი, შრომის მოყვარე, უბრალოდ რომ გადავიღო, ანუ ეს მეუნები გაჩერდი, შესვენებაც არის მუშაობის პროცესი და ის არის ზუსტად აღწევ ნატას ფსიქოლოგია. ძალიან შრომის მოყვარე და ზომიერად ჯილდი და ეს ჩვენს მოგწონს, იმიტომ რომ რაღაც თავის უნდა გქონდეს და მასწავლებელთან ერთად ჩვენ ვაწონასწორებთ ამას და გამოდის თავის.
იმიტომ რომ ჩვენ რა გავიჯეროს აღიდა რომ ჩვენაირი გამოვიდეს უნდა იყოს თავისებური და რაღაცა სიახლე ამისათვის მადლობა არა შემაწუხებელი ძალიან ისეთი ზოგიერი შვიდი და რა ვიცი მე მგონი ზოგიერთ ხატვარსაც ჩამოვყენებებულ ხატვარსაც შეშუნება ისეთი დეტალები აქვს ძალიან საინტერესო მოგესალმებით და მე მინდა ახლა არ ვიცოდი ეს გამოფენა უკეთდებოდა ბოლოს გამოგებით შობები ძალიან კარგი მშობლები ყავს და ბავშვები არიან ჩემი მეუღლე რომელიც ჩვენ ერთად მუშაობდა და დიდი წვლილია ნინოსგან რომ მარტო მე ვერ გაუწყებული ამას და მე თვითონაც ხატვარი ვარ დიზაინერი და ერთად მუშაობ და ისი თქმა მინდოდა ეხლა არ ვიცოდი ეს გამოფენა უკეთდებოდა და სინამდვილეში როგორიც არის ნატა აქ არ არის წარდგენილი ნატას მე დავანახებ საზოგადოებას უფრო ძლიერს და რაც განსხვავებს და მე ამას ვპირდებით იმიტომ ძალიან იჭერია და ისეთი რაღაც ხედვებია განსხვავებული რომელსაც მე ზუსტად ბავშვებში ვკიდებ ხელს რომ იყოს განსხვავებული და ამიტომ უფრო ძლიერი ბავშვია სინამდვილეში არა მეგობრებო სიგელი გადაცემა სიგელსაც გადავცემ კი არ ვიცოდი ეს ამიტომ ბოდიშით და საფაში უბრალოდ კიდევ ერთი დედის მეგობარი მაია სერუსკერაც ისემა ცოტა უხერხულია ისე გადავეჩვი აუდიტორიის წინაშე ეს სიტყვის წარმოთქმას, მაგრამ ჩვენი ემოციური ბმა ეს ეცუნება, რომელიც აერთიანებს ლამასა და ნაგას. ლამაზ და სასიამოვნო კავშირები ცხოვრებისეული არსია, გამეთანხმებით, რაც ადამიანებს აერთიანებს. მე ცოტა განსხვავებულად მინდა ამ ორ გოგონაზე, ამ ორ ჩემს პატარა ვირტუოზზე დავიწყო საუბარი. მე და ხათუნა მოვდივართ ბავშვობიდან, ქალბატონი ხათუნა აბზიანიძე მეორე სკოლიდან, სადაც უდიდესი სულიერი საზრდო საკვები მივიღეთ ჩვენი არაჩვეულებრივი პედაგოგებისგან და ზოგადად აი სკოლის როგორ ამ სკოლის მოცემულობისგან. კეთს ვიხრი თითოეული თქვენგანის წინაშე, იმიტომ რომ თქვენ თვალებში ანთია ძალიან დიდი სიყვარული. ეს სიყვარულია, რომელიც განაწყობს ამ გოგოებს ზუსტად აი იმ სახელოვნებო სტარტისთვის, რომელიც დღეს შედგა. და ჩვენ ხათუნას მეგობრები გაცილებით ადრევე ზიარეთ მათ ამ ნიჭიერებას. ეხლა ერთიც მინდა დავამატრო, რომ ამბობენ ღმერთი ირჩევს, ვინ მუსიკა უნდა შექმნას, მუსიკა უნდა დაწეროს ჩვენ ადამიანთა კურთასმენის დასაამებლად. ვინ ააგოს ქმნილებები, რომელთაც საზღვარი და უკიდეგანობა ადამიანების წინაშე ძალიან დიდ სივრცეებთან არის გაჭრილი. ასევე მინდა ვცხოვრობ აბზიანიძეების, ბალანჩივაძეების გვარს თავიანთი კეთილშობილებისთვის, ადამიანობისთვის, ადამიანთმოყვარეობისთვის სწორედ ჯილდოთ ერგოთ აი ეს ორი არაჩვეულებრივი ვირტუოზი, რომლებიც დღეს ჩვენ წინაშე წარსდგენ და ერთიც ყველანი პედაგოგები ხართ, მე უკვე გადამდგარი ლიტერატორი, თუმცა აი ამ სფეროსთან ძალიან დიდი რამ აკავშირებს და ერთიც ძალიან გთხოვთ, ეძიეთ ასეთი ვირტუოზები. არ აქვს მნიშვნელობა სახელს და გვარს, არ აქვს მნიშვნელობა ვინ არიან მათი მშობლები. იმიტომ რომ როგორც ბევრი თქვენგანი ძალიან ხშირად მომიწია ურთიერთობა დასავლეთის ქვეყნებში, კერძოდ ამერიკის ძალიან დიდ უნივერსიტეტებში, სკოლებში, კოლეჯებში ურთიერთობა, სადაც თითოეული მასწავლებელი არის ხმალამოღებული, მებრძოლი რომ იპოვოს, აღმოაჩინოს არადა ჩვენთან აი ამისი ძალიან დიდი სულიერი მარაგი არსებობს. ყველანი მიყვარხართ მიუხედავად იმისა, რომ ბევრი უცნობი სახეა და მადლობას ვუხდით ჩემს საყვარელ მეგობარს ხათუნა აბზიანიძეს, ფრიდონ ბალანჩივაძეს, აფერომ თქვენ მშობლებო, ეს თქვენი ძალიან დიდი შრომის დამსახურებაა. ვაჟა კიდე ჩემი მათი ესე ვთქვათ სანათესაოს წარმომადგენელია, ჩემი კეთილშობილების ეტალონი ადამიანი. მე მას ასე მიმართავდი ყოველთვის, როცა ჩემი ბიჭი პატარა იყო და ერთიც მინდა დავზიო.
ამ ორი ულამაზესი გოგონას ნატრიამ ბეკა ბახტაძე პატარა საჩუქარი მიუძღვა მართლა ეხლა თქვენი თანდასწრები მინდა რომ ეს ყველაფერი განაცემა ჩემ და სამწუხაროდ ან სავალალოდ აი ვიპოვე დიდი მხატვრების არაჩვეულებრივი გამოცემა მოდით ალბათ ჩემთან რაც ესე ვთქვათ ვერ აღმოვაჩინე დიდი კომპოზიტორების ცხოვრების კრებულში ვიხდი აი ეს ჩემი ბეკასგან და ამიტომ გადაწყვიტე ლარასთვის მეჩუქებია ბიტლზების ასევე ეს ბარათები თუ შეიძლება აბა ლარა გამოვატანე ეს ბარათები წუხელ დაიწერა არ გაგიკვირდა როცა წაიკითხავთ სიტყვას ხვალ არის თქვენი შემოქმედებითი საღამო ხო? კარგი წარმატებას გისურვებ და მიყვარხართ ძალიან აი ჩანთათან აქვს მოკლედ შეიძლება ჩვენი განათლების განყოფილების ალყა სპეციალისტი. ორიოდეს იყო. უზომო დამაღლებული განწყობა, დატვირთული ვარ ემოციებით. ეხლა გავიგე, დღეს გავიგე, რომ ეს ბავშვები, ჩვენი ნიჭიერი გოგონები არიან ჩემი უახლოესი ადამიანის, ჩემი ბავშვობის, არა უბრალოდ სტუდენტობისა და ახალგაზრდობის წლების ფავორიტი ქალბატონის შვილიშვილები. აღარ ვინტერესდებით ალბათ და უბრალოდ ყველამ ვიცით რა მოდგმა მოსავთ ამ ბავშვებს, თუნდაც ბალანჩივაძეების, თუნდაც აბზიანიძეების და ქალბატონი ნელი ჩიხლაძის სახით. საუკუნეს მიტანებული ქალბატონია, მაგრამ ჯანსაღი გონებით სავს ყველანაირად, ესე იგი მე მის გულში ახლა ვხედავ რა სიხარულია, რა დიდი განცდა ქალბატონ ნელის უამრავ წელთა სიმრავლეს უსურვებ და სიხარულს და ბედნიერებას მათი მომავალი თაობის, მათი ნიჭიერი გოგოების წარმატებებს. ჩემს გოგოებს წარმატებულ მომავალს უსურვებ. ნიჭის ზეინია. გენეცროლეს ამრავლეთ მოტკმა და თქვენი ნიჭიერების ასახელეთ ოჯახები და სულიად საქართველოს. ახლა სიტყვას გადაცემ მედიოპარატიების სახელობის ცენტრალური საბჭოს სასწავლებელი ქალბატონ მარანა ჭიჭაძის ისიანებით მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. პირველ რიგში მე დიდი მადლობა მინდა უთხრა ქალბატონ ნონას, ჩვენ ძალიან მჭიდრო თანამშრომლობთ ბოლო პერიოდში ისტორიულ მუზეუმთან. არაერთი შეხვედრა ჩაგვიტარებია, თუნდაც გიორგი არაბიძის და ჩვენი საანსამბლო მუსიკების ფორმებია, სხვადასხვა კონცერტები და გაგვილამაზებიებების საღამო და რა თქმა უნდა თქვენთანა ვართ ყოველთვის, თუ მოისურვებთ ნებისმიერ საღამოს აგიმშვენებთ ასე ვთქვათ. დიდი მადლობა ქალბატონ მამბალას ასეთი საინტერესო პროექტებისთვის, თუნდაც კალიგრაფიის პროექტი არის დღევანდელი პროექტი, არის საუბარი. რაც შეეხება ლარას და ნატას. ნატა ძალიან ცოტა ხანს სწავლობდა ჩვენთან, მაგრამ შემდეგ აღარ მოისურვა, მაგრამ ხელოვნებას ვერაუარა გვერდი. მე ახლა თავს ვერ მივცემ უფლებას ჩავწვდე ამ სიღრმეებს, იმიტომ არა ვარ კომპეტენტური, მაგრამ რასაც თვალი ხედავ ის პეიზაჟი თუნდაც და გრაფიკა და შემდეგ ეს მამლებს რაღაცა ძალიან მზარდია, ასე ვფიქრობ ეს გოგონა, დაწყებული პირველი ნამუშევრიდან ბოლომდე და კიდევ უფრო გაიზარდა და ძალიან ბევრი წარმატება მინდა უსურვო ნატას. რაც შეეხება ჩვენ ლარას, მე გაუთავებლად შემიძლია ლარაზე ვილაპარაკო, მოდი ლარა ჩემ. მოდი. ეს არის გოგონა მართლა აი არის გამორჩეული ყველანაირად, ჯერ როგორი სრდილი, როგორი არაჩვეულებრივი ადამიანი, როგორი მოგრძალებული და მე ძალიან კარგად მახსოვს მისი შემოსვლა ჩვენთან სასწავლებელში. ის არ იყო თავიდან მარნებოვის მოსწავლე, ნათია მაისურაძესთან იყო და აი ნაბიჯებით არის დიდი ნახტომებით, რაც მარინასთან გადავიდა მას შემდეგ უკვე
დიდი ნახტომებით მიდის და ეს არის მარინა გუროვი, თქვენი იცით, ჩვენი ძალიან წარმატებული პედაგოგი, მე მას ლაურეატების პედაგოგს ვეძახი და მართლა ძალიან მოთხოვნადი, ძალიან ბევრს უნდა მასთან, იმიტომ რომ თავდაუზოგავად მუშაობს და საერთოდ მინდა ყველა პედაგოგს დიდი მადლობა უთხრა ლარას და საერთოდ ყველა ჩემ პედაგოგს იმ ტიტანური შრომისთვის თქვენ იცით რა შრომა აჩადებული თითოეულ მათგანში და რა თქმა უნდა ლარას შემთხვევასაც გულისხმობ. ეს არის გოგონა, რომელიც თავდაუზოგავად მუშაობს თვითონ. აქვს ძალიან დიდი წარმატებები და მე წაგიკითხავთ მის წარმატებებზე კიდე გამორჩენილი აქვს მარინას და გავახსენებ. სხვა კონცერტებში აქტიურად არის ჩართული როგორც ჩვენი ქალაქის ასევე სასწავლებლების შემოქმედების ცხოვრებაში. ნებისმიერ დროს მზად აყავს მის პედაგოგს და თვითონაც ყველა საგაში კეთისთან არის მამუტელაშვილთან, მარინა გუბელაძესთან. კეთის კიდე ამ ორ ქალბატონს კიდე განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს, ასე ვთქვათ, შეიძლება სუბიექტურებიც არიან ლარას მიმართ, იმიტომ რომ ბატონი ვაჟას მიმართ ვარ ჩვენ სუბიექტურები რა ვქნათ ყველანი და კეთი და მისი ოჯახი მით უმეტეს ისე დამოკიდებულებაში არის ბატონ ვაჟასთან და ბატონი ვაჟას უახლოესი ოჯახია და ამიტომ განსაკუთრებული ყურადღება აქვს ჩვენგან ლარას და ზოგადად მინდა გითხრათ მე სკოლებშიც ალბათ საჯარო სკოლებში სალომეს მინდა დიდი მადლობა უთხრა, რომ არ შეიძლება მოსწავლე წარმატებული იყოს სკოლაში და ის წარუმატებელი იყოს თქვათ ჩვენ სფეროში. და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ოჯახს და მის დედიკოს. დიდი მადლობას ვეუბნები ხათუნას, თქვენ რო იცოდეთ როგორ დაძდებს ეს ყველა მისი წარმატება იცის როგორ ღელას მე სულ ამას ვამბობ. ეს სამკუთხედი როცა შექმნილი აქვს პედაგოგი, მშობელი და მოსწავლე, აუცილებლად სასურველ შედეგამდე მივიდივართ და ისიც რომ სასურველ შედეგამდე მივიდეთ რა შრომაა საჭირო იმისათვის. ეხლა სკოლებზე ლაპარაკობდი და ალბათ სკოლებშიც ასეა, მაგრამ განსაკუთრებული დამოკიდებულება ამას ხმამაღლა ვიტყვით ჩვენთან სასწავლებელში და ზოგადად სახელოვნებო განათლებაში მოსწავლეების მიმართ. სხვა ფაქიზის სულის სხვა სიფაქიზია, სხვა სიტყვოება, სხვა სიყვარული გვაქვს, ძალიან რეფერები ჩვენ ბავშვებს. მე ერთხელ რამოდენიმე ხნის ეს შემთხვევაც მქონდა, ჩემ შვილს ბექა კიდე და მყავს კიდე ძალიან წარმატებული მოსწავლე, ბექა ბაბუნაშვილი სოლო კონცერტი ჰქონდა სულ რამოდენიმე ხნის წინ და ჩემ შვილზე მეკითხებიან და ვპასუხობ მოსწავლეზე. წარმოვიდგინეთ, ახლა თქვენ ვეღარ ვასწავლეთ უკვე ეუჯახის წევრები არიან და აი ასე არის ლარაც მისი მარინასთვის. იმიტომ რომ ლარას როცა ლარა სულ აქ საუბრობს ლარას შესახებ და მე მადლობა მინდა უთხრა ლარას იმ შრომისათვის, თვითონ მითხრა მადლობა, მე გეუბნები მადლობას იმ შრომისათვის, ყველა საგაში თანაბარია, ყველა საგაში ძალიან დიდი პასუხისმგებლობის გრძნობით და რა თქმა უნდა ძალიან დიდი წარმატებები, იმიტომ რომ საკმაოდ დიდია კონკურენცია საფორტეპიანო განყოფილებაზე, იმიტომ ყველა განყოფილების ძალიან დიდი კონკურსი გვაქვს მოგეხსენებათ და უკვე არა მარტო საფორტეპიანო ლოკალური საორკესტროზე ძალიან გათანაბრდა თითქმის შემოსება სრულთა რაოდენობა და ძალიან რთულია აუწყო ფეხი ამბავებს და არავისაც არ ჩამოჭრა ჩვენ ხოდა საბალანსო სახელობის კონკურსი ისიც რომ პიანისტთა კონკურსი უკვე მეორეჯერ უკვე საერთაშორისო სტატუსი მიიღო და კიდევ უფრო გაგრძელდება და დაძინერდება დაწევრიანდება ფონდში და ეს კიდე სხვა სახეს მისცემს ამ კონკურსს და ლარამ გაუძლო იმ ყველაფერს ამ არაჩვეულებრივი მოსწავლეების კონკურენციას და გამორიჩა ამისათვის. აქ მარინას არ არის სანამ წავიკითხავ ამას, ვიტყვი ბოლოს უკვე ჩატარდა ბატონი გიორგი ვაჩნაძის ძალისხმევით კონსერვატორიის რექტორის და მისი მეუღლე იყო ჩამოგზავნებული იაპონელი არაჩვეულებრივი მუსიკოსი და ნათია ქავთარაძე, არაჩვეულებრივი სამუშაო პროექტი, სადაც ლარამ გაიმარჯვა და აარჩიეს რამოდენიმე ბავშვი და ყოველ შეიძლება ხათუნა მარც იცის 15 სექტემბრიდან ყოველ შაბათ-კვირას საუკეთესო მუსიკოსებთან შეუძლია სრულიად უფასოდ მიიღოს ლარამ მასტერკლასები. ეს რამოდენიმე ბავშვი ერთმანეთზე უკეთესი წარმატებულები. ასე რომ დიდი მადლობა მარინას, ყველა მის პედაგოგს და მადლობა ლარას. ჩვენ სიტყვას და სიყვარულს არ დავიშურებთ და მე მგონი გძნობთ კიდეც თქვენ. ეხლა მოგახსენებთ ლარას წარმატებების შესახებ 2021 წელს საერთაშორისო კონკურსი პატარა ვირტუოზი მეორე ადგილი, 2023 წელს იპოვე შენი ვარსკვლავი მეორე ადგილი და ლაურეატის წოდება, მომავლის ვარსკვლავი 2020 წელს პირველი ადგილი და ლაურეატის წოდება, 2024 წელი იპოვე შენი ვარსკვლავი მეორე საპრიზი ადგილი და ლაურეატის წოდება, რონდო კლასიკა ჩატარდა კონკურსი 2024 წელს და მიიღო გალა კონცერტში მონაწილეობა
წოდება და ლაურეატის წოდება. 2024 წელს კონკურსი ჰარმონია პირველი ადგილი და ლაურეატის წოდება. რა თქმა უნდა, სცენაში ტარდება ყოველწლიურად ვალერიან შიუკაშვილის თაოსნობის ფესტივალი და სენაკის ართ ფესტივალზე ლაურეატის წოდება მიიღო და გალა კონცერტი. მასტერკლასები ჩატარებულია ვალერიან შიუკაშვილს, ფედო დიაკონიძეს, პავლო გალდოს, ჯონ კოსტა ფერეიას, ესენი ისეთი მუსიკოსები არიან, რომელიც ნამდვილად ხმამაღლა შეიძლება ითქვას არაჩვეულებრივი მუსიკოსები და ასეთ მასტერკლასები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი შემსრულებლებისათვის, ახალგაზრდა მუსიკოსებისათვის. მე დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს, ეს იმდენად თავდადებული გოგონა ძალიან ბევრს მიაღწევს ჩვენ სფეროში და იმედია სხვაგან თუ გააგრძელებს სწავლას, პარალელურად კონსერვატორიაში შეიძლება სწავლება და დიდი მადლობა მის მშობლებს მე ვაპატიეთ ხათონას ვიცნობ და მეუღლე არ ვიცი და დიდი ბალანჩივაძე მით უმეტეს ვეუბნებოდი ბალანჩივაძე ხა და ბალანჩივაძის სახელობის სასწავლებლებში საერთოდ უნდა იყოს ძალიან წარმატებული ხო და ვიცი რომ ძალისხმევას არ დაიშურებს ჩვენი ლარა. ეხლა დავიწყებთ კონცერტს, შესრულდება სინდინგი გაზაფხული, შუმანი ფანტასტიკური პიესები საღამო აღმაფრენა, ლისტი ნოქსტრუმი ლაბელო მაჟორი და ბოლოს შესრულება დავითაშვილის ხორუმი. წარმატებები ლარას, წარმატებები დიდი მადლობა მშობლებს და მადლობა ყურადღებისთვის.
ქალბატონო მონა და თათაისის სახელმწიფო ისტორიული მუზეუმია და ქალბატონო თქო შეაჯამოთ ჩვენი მუშაობა და მომავალი ხო მარია მორ პატარა ვიდეოს თუ შეიძლება ლარა ხო ერთი წამი ოპტა მოგითავა ვიცი რომ ეხლა მელა ვიცი რომ ეხლა თქვენ ხარ ძალიან ემოციების დარღვევაში ხო შეიძლება რამოდენიმე ორი წინადადების რას თქვენთვის დღევანდელი დღე ხო მაგრამ იმასაც რომ შემეხარ ხო მაგრამ ხოლო ჩვენთვის ძალიან დიდი მადლობა მადლობელი ვარ ყველაფერს მასწავლებლებს მითაში მანამდე ჩემი დერმანანა მადლობელი ვარ მუსიკალურში სიტყვას ვცნობ არასდროს რომელიღაც ზიზღი და მე ესეთი სული სიგარეტეს ვერაც ვცნობ ყველასთვის სიყვარული არის სიყვარული ერთ-ერთი სამოთხე არის ჩემთვის სადაც ყოველი წამი და წვილი ძალიან ესე იგი ყოველთვის ემოცია მჭარბობს, როდესაც ესე საგანმანათლებლო პროგრამები ჩემთვის ცხრემლის და ემოციის გარეშე არ არის. ეს ასა ჩემი ხო რა თქმა უნდა. მით უმეტეს დღევანდელი დღე. არ ვიცი, ქალბატონო ხათუნა, უღრმესი მადლობა და ალბათ უბედნი, ამაზე დიდი ბედნიერება მშობლისთვის. არაფერი არ არის. მუზეუმის კარები არ იყოს ღია პატარა ორი არაჩვეულებრივი ბავშვისათვის, ნამდვილად ვირტუოზებისათვის. მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაგიხადოს დღევანდელი დღისთვის და დღეიდან 1000-ჯერ უფრო მეტად შევეცდებით, როდესაც გვერდით ყავთ ესეთი ჩვენი კულტურულ-სახელოვნებო დაწესებულება და გაერთ, რომელიც არ აცხელებს, ესე რომ ვთქვათ და სულ არის რაღაცა ახლიციებაში და ძალიან ბევრი რამ დავგეგმოთ. აღარაფერს ვაპარაკობ მუსიკალურ სასწავლებლებზე, რომელიც ყველაზე დიდი იმედი და საყრდენია ჩვენთვის სკოლებთან. და ალბათ 1000-ჯერ მეტად გავასწორებთ დღე და ღამეს, რომ ესეთი პატარა ვირტუოზები აღმოვაჩინოთ და მათ მოვიყვანოთ ჩვენამდე და აი ეს ამ უძვირფასე სივრცეში, სადაც ალბათ ანტიკური პერიოდიდან გვიან საშუალო საუკუნეებამდე უნიკალური არტეფაქტები დაგხურებენ ზემოდან. მინდა ძალიან ბევრი წარმატება გისურვოთ, წინსვლა გისურვოთ და ჩვენი ქალაქისა, რაც მთავარია ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ. ბევრი თქვენნაირი ჩვენს ქალაქს და ყველას დიდი მადლობა. ლარას და ნატას სკოლების დირექტორებს, პედაგოგებს მობრძანდით და ერთობლივად გადავიღოთ. ხო.